წლიური ანგარიში წარმოადგინა ადამიანის უფლებათა ცენტრმა. Პრეზენტაციაზე სამართლებრივ ჭრილში მიმოიხილეს საქართველოში 2018 წელს განვითარებული მოვლენებიც. Ანგარიშის მიზანია შეაფასოს სახელმწიფოს სხვადასხვა უწყების რეაგირების ხარისხი ადამიანის უფლებების დარღვევებზე, მართლმსაჯულების ეფექტიანობასა და განხორციელებული საკანონმდებლო თუ სისტემური ცვლილებების შესახებ, რომლებიც მიმართული უნდა იყოს ეროვნულ დონეზე ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო სტანდარტების დანერგვისკენ. Ანგარიში წარმოდგენილი და გაანალიზებულია ცვლილებები და ხარვეზები კანონმდებლობაში, ადამიანის უფლებების შელახვის ფაქტები, სასამართლო ხელისუფლებაში არსებული პრობლემები, სამართალდამცველთა სავარაუდო დანაშაულების არაეფექტიანი გამოძიება, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის სხვა სახის საკითხები. Ადამიანის უფლებათა ცენტრი იყო ერთი მხრივ როგორც მონიტორინგის განმახორციებელი დამკვირვებელი ორგანიზაცია და მეორე მხრივ ადამიანის უფლებათა ცენტრი აქტიურად იცავდა სხვადასხვა დაზარალებულებს სხვადასხვა საქმეზე, მათ შორის ყველაზე გახმაურებულ საქმეებში, როგორც არის ხორალის ქუჩაზე მოკლული არასრულწლოვნების საქმე, არჩილ ტატუნაშვილის საქმე, ასევე უფლებადამცველ ვიტალი საფაროვის მკვლელობის საქმე. უფლებადამცველის მკვლელობა არის ძალიან მტკივნეული ფაქტი საქართველოს სახელმწიფოსთვის. მე ვერ ვიხსენებ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, რომ უფლებადამცველი მოეკლათ და სამწუხაროდ უფლებადამცველი, რომელიც ქსენოფობიის წინააღმდეგ იბრძოდა, სწორედ მის მკვლელობაში ბრალდებულები არიან ადამიანები, რომლებიც იყვნენ ნეონაცისტური დაჯგუფების წევრები და იყვნენ შეუწყნარებლობით გამორჩეული. ჩვენ შევეხეთ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის გადადგომის ფაქტს, რაც ერთობ უცნაური იყო, იმიტომ რომ ის ვადაზე ადრე გადადგა თანამდებობიდან და მანამდე მან გააკეთა განცხადება, რომ გარკვეულ ზეწოლას განიცდი და სწორედ იუსტიციის საბჭოში არსებული მოსამართლე წევრების კლანისგან და ამ განცხადებაზე რეაგირება სამწუხაროდ აქამდე არ მოხდა, არ შეუსწავლიათ.